ჩემო ძმო, ბიჭი ხარ სიმონ და ბიჭულად გეტყვი რა. პირველ რიგში სიმონ იმას ვამბობ, რომ მე ცხოვრებაში 100 წელი არავის საქმეში არ შევერევი და პირადში, მაგრამ მინდა რომ ამ თემასთან დაკავშირებით ჩემი აზრი დაგიფიქსირო რა. შეიძლება ჩემ ძმას შეეშალოს. შეიძლება პირიქვისკენ მიქნია, შეიძლება დედა ჩემს შეეშალოს, ჩემ დაიკოს შეეშალოს. ბაბუა ჩემს შეეშალოს, მაგრამ ჩვენ ხო იმათზე მეტი მეგვეთხოვება. ყოველ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე თუ გვაქვს იმის პრეტენზია, რომ მათზე მეტი მეგვეთხოვებას. მამაჩემი ციხეში რო იყო, ერთხელ არ მივსულა სიმონ მაგისი შვილი. ერთი ტელეფონზე არ დამირეკია. რა ჩემი გაგონილი სიტყვა პატარა გულზე მალამოთ მოდებოდა რა, რამე დადი შეემსუბუქებია, მაგი არ გავაკეთე, მაგრამ მამაჩემი ციხიდან რომ გამევიდა, ჩემზე მეტი შეგნებული იყო და ჩემზე მეტი მე ეთხოვებოდა და ამიტომაც გვერდში დამიდგა და დამიყენა ისევე. და დღემდე ასეა ის. მე ახლა ამ ყველაფერს ტყუილად არ გეუნები სიმონ. კარგად, მამაჩემის შეგნება რო დავინახე თქვენ თვალებში, მაგიტომ მივეცი თავს უფლება რომ მაგი მეთქვა რა. ეს არის და ეს. შენ შეგნებული ბიჭი ჩანხარ. გემნაცვალე.